დაუჯი კი არის ერთ-ერთი რიგითი ადამიანი, რომელსაც ძალიან მაგად უყვარს ფეხბურთი. ჩემი აზრით, ისევ სპორტში მტრიალებ და ალბათ ჩოგურთელი ვიქნები. ყველაზე მაგათ მახსოვს ბავშვობაში მამაჩემი მეუბნებოდა, რომ ყოველთვის გოლი იყო მთავარი და აქედან გამომდინარე გოლის გატანა ჩვენთვის ფეხბურთში ყველაზე მთავარია. ესეთ კერბი კონკრეტულად არ მყავს. საყვარელი ფეხბურთელი ლეონელ მესია, თქო. თავისუფალ დროს, თქო, უნდა ჩემ ოჯახთან ერთად და თუ მაქვს დრო, ჩოგურს თამაშობ ხოლმე. მაინც ალბათ განაპირობებ იმას, ის გუნდურობა რაც ფეხბურთშია, ის ერთიანობა რაც ფეხბურთში ტრიალებს, მე მგონი ყველაზე მთავარია რა. სამაგალითოდ ადამიანი, რა თქმა უნდა, ოჯახის წევრები არის დედა და მამა. გამორჩეული მომენტი ალბათ ჩემ ცხოვრებაში არის, როცა გადავდგინა ბიჭი და ოჯახი შევქმნა. ბავშვობაში მქონდა ეს ერთიანობიდან გამომდინარე, მქონდა ძალიან დიდი ოცნება, რომ ჩვენ წამდე ნაკრებში წარმატება ქონდა და ამას მივახცეთ და ოცნება მაქვს და მინდა რომ ეგეც ავისრულო ეროვნულ ნაკრებთან ერთად წარმატებები და წარმატება უტანო ჩვენ ქვეყანას. თავდასხმის დუელში ჩემი აზრით დღესდღეობით ყველაზე მაგარი არის სუარესი. არასდროს გავაკეთებ, ადამიანს არ უღალატებ. ყველაზე ბედნიერი ვარ, როცა კონკრეტულ თამაშს მოვიგებ და ჩემ ოჯახთან ერთად ტკვილად ვისვენებ. мама ჩემ მეუბნებოდა ყოველთვის რომ არასოდეს დაანებდე და ყოველთვის ის გააკეთე რაც შენ გინდა რა. ალბათ იმდენად მიყვარს ეს სპორტი რომ სავარაუდოდ ცხოვრებას გავაგზავნებ. ბავშვობაში მყავდა ეგეთი 19 წლამდე სანამ დაგტოვებდა ჩვენ იყო გიორგი აბურჯანია. დღესდღეობით ნიკა ჭანტურია ჩემთვის ძალიან კომფორტული და ურთიერთია.